ჩემი სტუმარი გახლავთ წიგნის დიზაინერი ოთარ ყარალაშვილი, მოგესალმებით ბატონო. გამარჯობა, საღამო მშვიდობის. კი, გიორგი, მოსაღამოვდა. მოსაღამოვდა და ამთავრ საღამოს. მოსაღამოებულ შვიდობის. გვადლობთ. მოგეთ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ენაზე, მაგრამ ამინდან მე უნდა გავიდეთ კულტურაზე და კულტურიდან გავალთკი და წიგნზე და შემდეგ და შემდეგ. მე ისევ ენაში დავბრუნდები. მე ისევ ენაში დავბრუნდებით და აი არაბული ან დაზავთ არ. ისავლეთ ენები და შეძლებთ თომები თავიდან აიცილოთ რა, თანამედროვე სამყაროს პრობლემა. ენებს როგორ ვსაუბრობთ? ეგ რთული შეკითხვაა. მე ფიქრობ, რომ ენა თავისთავად ძალიან ბევრ რამეს განსაზღვრავს. ანუ ენა რეალურად არის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი მისი ადამიანი როგორ აზროვნებს. და მე ფიქრობ, რომ ის ენა, რომელზეც ჩვენ მოქმედებთ, ფაქტიურად გვიწესებს, ჩარჩოებს, რისი გაკეთება ხერხდება ამ ენის ფარგლებში და რისი არა. და ამდენად მე ვფიქრობ, რომ აი ის თავი ის აი გლობალური პრობლემები რა, პრობლემების წინაშე დგავართ ჩვენ. მე არ მგონია, რომ ეს არის რაღაცა ერთი რომელიღაცა ენის, მე ვფიქრობ, ეს არის ენისადმი ზოგადად გლობალური დამოკიდებულების საკითხი, იმდენად რამდენადაც მე ამაზე შემიძლია ვიმსჯელო და იმენების ფარგლებში რაც ვიცი. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ აი გლობალიზაციას მე ესე მგონია, მოყვება ასევე ენისადმი დამოკიდებულების გლობალიზაციაც. ანუ აი ის რაც ეროვნული სპეციფიკა არის ენების, მე ვფიქრობ, რომ აქაც ხდება აი რაღაცა გარკვეული ნიველირება. ხო, ესე ჩვენება. და აი ბერნაჩოს მიეჭდა, რომ ჩვენი ენისო მთელ ბრწყინვალებას სულოდ მაშინ გზავნთ, როცა ის უცხო მიწაზე გვესმისო. რატომ? უცხო ცის ქვეშო ესე ქვეყანაში. იცით რა, არ ვიცი, მე საერთოდ რა თქმა უნდა, როდესაც რაღაცას რაღაცა ვითარებაში და რაღაცა სივრცეში ხარ სულ მუდმივად, იქ ბევრ რამეს ალბათ ვერ ამჩნევი, იმიტომ რომ ცვდება. სიხალასე შენი დამოკიდებულების რაღაცების მიმართ იკარგება და დისტანციიდან, როდესაც უყურებ რაღაცებს ამჩნევ, რასაც ყურადღებას არ აქცევდი. ასე აღმოჩენების კატეგორიაში. მე ვფიქრობ, ხო, მე ვფიქრობ, რომ ხო, საერთოდ ასეთი რამეა, თუმცა ენაზე მე სიმართლე ვთქვა, ასეთი რამ არ მემართება. მაგრამ სხვა რამეებზე მემართება. სხვა რამეებზე მემართება, მაგრამ ენაზე არა. რა ვიცი, აი ენაზე მე ბევრს ფიქრობ, იმიტომ რომ მე ვასწავლი ენას სამგლეში. ეს არის ჩემი პროფესია, იმიტომ რომ მე ვასწავლი ვიზუალურ კომუნიკაციას. და ვიზუალური ენა ისევე არის ენა, როგორც სამეთყველო ენა. მე საერთოდ ფიქრობ, რომ ადამიანებს შორის ურთიერთობა არასდროს არ ხდება ნიშანთა ერთი სისტემის ფარგლებში. ამიტომ აი თქვათ, რომ ვიფიქროთ, აი ლინგვისტები რას ცდილობენ, რომ გააკეთონ, ისინი შეისწავლონ ასე ვთქვათ ვერბალური ენა. ხო, ის რაცაც წერთ, კითხულობთ და საუბრობთ, სადაც გერების ან ვთქვათ ფონემების ან გრაფემების გარკვეულ თამიმდევრობას გარკვეული მნიშვნელობები აქვს. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ხო არასდროს არ ურთიერთობთ ასე. ჩვენ ურთიერთობთ ამას გარდა ჟესტიკულაციით, ჩაცმულობით, სახის გამომეტყველებით, ბევრი, ძალიან ბევრი სისტემა არის ნიშნების, რომელსაც ერთმანეთისგან ვერ განაცალკავენ. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ცდელობა გამარტივების, რომ აი ეს ამას ჰქვია სახელი და არის ჭიქა, და ამიტომ მოდი ამაზე დავშვიდდეთ. ერთი მხრივ ამის გარეშე ვერ ვიურთიერთებ, თუ რაღაცა საერთო ნიშნები შეთანხმებული არ გვაქვს. მაგრამ მეორე მხრივ ეს შეთანხმება ძალიან ბევრ მნიშვნელოვან შინაარს ტოვებს გარეთ, გამოუხატავს ენის ფარგლებს, გარეთ რჩება. ანუ იკარგება ეს შინაარსი.
და ამდენად ენა ერთი მხრივი კომუნიკაციის შესაძლებლობაა, მე ესე მგონია. და მეორე მხრივ არის შემზღუდავი რაღაცაც. ანუ ის იდეები, რომლებიც ენაში არ არის პირდაპირ გამოხატული, ის იდეები გამოდის უკანონო. ანუ კანონგარეშე რჩება და რაღაცა აზრები ვერ გამოიხატება. და ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს იმდენად აი პოლიტიკური ზეგავლენა ენის იმდენად ძლიერია. აი ხა სულ აკვირდებოდი მაგალითად რა, აი ხა სულ ადევნებ თვალს იმას რა ხდება პალესტინაში. ხო? და როდესაც ამაზე კომენტარი მიდის, ხო? ხან ვთქვათ ერთსა და იმავე ტიპის საქციელზე. ხან ამბობენ, რომ ეს არის ვთქვათ ტერორისტ აქტ, ხან ამბობენ, რომ არის ეთროსიტი. ანუ იმის დამიხედვით, რა სიტყვას იხმარ, ერთ შემთხვევაში დარღვევა და მეორე შემთხვევაში ვთქვათ დანაშაული. და დარღვევასა და დანაშაულს შორის ეს უფრო სერიოზია, ძალიან არსებითი განსხვავება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველა ეს ტერმინი ითარგმნება ყველა ენას. ანუ ეს ის არ არის ეროვნული თავისებურება. აი მაგალითად მე სულ აი ეს ერთ-ერთი მაგალითი რაც მომყავდა ძალიან მარტივი რამეა. მაგალითად როდესაც საუბრობ, აი ცდილობ დაასაბუთო რაღაცას აკეთებ და ამბობ, რომ აი ვთქვათ შენთვის მნიშვნელოვანი არის ვთქვათ თანაგრძნობა. რომელიც ძალიან კარგი ქართული სიტყვაა. დღეს შემოვიდა სიტყვა ემპათია. ემპათია. ეხა რატო გვაქვს, ხო? მაგრამ ემპათია არის ასე ვთქვა ტერმინი, რომელიც გამოიყენება ინგლისურადაც, გერმანულადაც, ფრანგულადაც და ალბათ ჩინურადაც. თუმცა ჩინური მე არ ვიცი. ხო? შესაბამისად, როდესაც შენ თანაგრძნობას ზელაპარაკობ, ან თქვა სიყვარულზე, სამართლიანობაზე, ხო? არ არის პროფესიონალური საუბარი ეგა რა, ეხა უსამართლოა, არ არის. და ამდენად მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი შინაარსების მარგინალიზაცია ენის შიგნით მუდმივად ხდება. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს პრობლემები, რა პრობლემების წინაშე ჩვენ მსოფლიოში ვდგავართ, არის სწორედ ეგ, რომ ძალიან მარტივია რა, ეხა შავი შავია, თეთრი თეთრია და ჩვენ ვამბობთ, რომ იცით რა, მოდი ეხა ვინ უიხმართ ახლა ჩვენ სიტყვას შავი, მაინდამაინც, იმიტომ რომ და არაფერი რა, მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამე რაც ხდება დღეს, უმსგავსობაა, მაგრამ ამას არავინ არ ეძახის უმსგავსობას. იმიტომ რომ სიტყვა უმსგავსობა გადაიქცა, ასე ვთქვათ, არაპროფესიონალურ ტერმინად, ლექსიკად. ხო და დღეს მაგალითად არის მხატვრები, რომლებიც ამბობენ, რომ მე ვაკეთებ გამოფენას, ნახატების გამოფენას კი და დრანგების გამოფენას. ესე იგი, ეს დრანგი არის, ეს ნახატი კი არ არის, იმიტომ რომ თვითონ ის ნახატიც ძალიან გაუფასურდა, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ნახატს ვეძახით, ფერწერას, გრაფიკას, ან შემდეგ ეს დრანგი ამ შემთხვევაში უკვე ახდენს სპეციფიკაციას აი იმ მომენტის აღნიშვნას. კი, ზუსტად ასეა, ზუსტად ასეა. და აი ნელსონ მანდელას ეს ძალიან ადამიანური თეზა. თუ ადამიანს მისთვის გასაგები ენაზე ელაპარაკებიო, ელაპარაკები როგორც თანასწორს. მაგრამ თუ ელაპარაკები მშობლიურ ენაზე, მაშინ მის გულს ესაუბრებიო. აი რა პრობლემა აქვს ამ შემთხვევაში ჩვენ გულს, როგორც აი ესეთ მრავალ მცირერიცხოვანი ენის ორგანოს. უფ. თქვენ რას ფიქრობთ, დათო? ანუ აი ეს ქართული ენის ქართულობა. არ ვიცი, მე ვატყობ აი ახალგაზრდა თაობას. ეს არის ისე კითხვა, ეს უფრო იყო მონიშნა იმისი, რომ აი ქართულისადმი რა ქნას პატარა ენის მატარება. კი. რომელსაც დიდი გული აქვს. მე ვფიქრობ, რომ
არ ვიცი, არ მინდა ხაზი. არა, მე უბრალოდ არა, არ მინდა ძალიან რაღაცნაირად გამოვყო ქართული, ხა მე ქართველი ვარ და ჩემი ფასი და მე მგონი ეს ბუნებრივია. მე უბრალოდ გონია რომ ამაში ქართულ ენაში ეს ქართული ენა გუშინ ხო არ არის გაჩენილი. ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს და ძალიან ბევრი ფასეული რამე დევს. როგორც ლექსიკაში, მისე სტრუქტურაში, გინდა მორფოლოგიურში, გინდა სინტაქსურში, გინდა ძალიან ბევრი ფასეულობა არის შიგნით. რომელსაც მე ასე მგონია, რომ სხვა ენაზე მისი გამოხატვა არის ძალიან ძნელი. და ქართულადაც ძნელია, იმიტომ რომ სამოქმედო სივრცე აღარ გაქვს ისეთი. სადაც მნიშვნელოვანი რაღაცების თქმის ასპარეზი არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამას წინა უყურე რაღაცა სიუჟეტს იმაზე, როგორ არსებობს ენები ციმბირში. არის რაღაცა ტომები, სადაც ენის მატარებელი არის დარჩენილი 15 ადამიანი. ანუ მსოფლიოში არსებობს 15 ადამიანი, ვინც ეს ენა იცის. და ფიქრობ ხოლმე, ხო, ესეთ მომენტებში ფიქრობ, რომ და ეს ენა არის იმ 15 ადამიანის ეს მარაგზე მთლიანად ოფიერების სახლი. კი, კი. ხო და ამას ხო ეს ხო არის შენატანი მსოფლიო კულტურაში. ეხლა ხდება ნიველირება ამისი, ანუ რაღაც ვამბობთ, რომ აი ჩვენ ყველა მსოფლიოში შევთანხმდით რაღაც ფასეულობებზე, შევთანხმდით რაღაცა წესებზე, რაღაცას ამ სახელს ვარქმევთ, რაღაცას ამ სახელს ვარქმევთ და ხდება ფასეულობების და შინაარსების ძალიან ბევრად უფრო სწრაფი ფიქრობ ცვლა, ვიდრე ადრე ხდებოდა, არა? რაღაც ესე მეჩვენება. მაგრამ არსებობს კიდე კულტურის წითელი წიგნი და ეს ენები ასეთი ენები სწორედ ამ წითელ წიგნშია შესატანი. არა მხოლოდ, ხო, მე ვფიქრობ, რომ ფასეული არის. და ხშირად ეს წითელი წიგნი უფრო მნიშვნელობს, ვიდრე ის გავრცელებული. მე ვფიქრობ, რომ ის გამოცდილება კულტურული მოდული, როგორც გარკვეული ისტორიის, გარკვეული დამოკიდებულებების მატარებელ ხალხს გვაქვს. მე ასე მეჩვენება, რომ სხვა ენაზე არ ითქმის. იმიტომ რომ ის სხვა ენა. აი ხა მინდა რომ ის აი პირდაპირ თქვენს ერთ მთავარ ეპარქიაში გადმოვიჭოთ წიგნი. აი ავტორის ენა რამდენად განსაზღვრავს წიგნის სხეულს, ან რამდენად რთულია წიგნის დიზაინერისთვის მუშაობა, თუ არ მოსწონს, ან თქვენ ვერ იღებს ავტორის ენას. მე ის ასე ვთქვა, თუ ვერ ვიღებ ავტორის ენას, არც იმ წიგნზე არ მუშაობს, იმასლე რო ვთქვა. მაგრამ არ ვინ. ისიც როგორ არის? არა, ენა განსაზღვრავს ყველაფერს. რამდენად 100%-ით. პირდაპირ რა ენითაც იწერება, ის ანუ დიზაინერი რასაკეთებს? დიზაინერი 60-ანა არის, როდესაც ასე ვთქვი, გარეკანზე არის ლაპარაკი. არის რომ ამან გამოხატოს, შეუქმნას მნახველს წარმოადგენა იმის შესახებ შიგნით რა დახვდება და ეს წარმოადგენა იყოს შესატყვისი იმისი, რაც მართლა დახვდება. და შიგნით როცა მუშაობს, მაშინ მისი ამოცანა არის, რომ ის შინაარსი, რომელიც შიგნით არის, მაქსიმალურად სწორად გამოკვეთოს ალბათ. გამო, ხო, მის, ანუ გაუადვილოს ამ კითხელს, ვთქვათ, თუ ტექსტურ წიგზე არის ლაპარაკი, ამ ტექსტის კითხვა. ეხლა მე მაგალითად ერთი მაგალითი არის, რომელიც მოუყავს ხოლმე სულ ამასთან დაკავშირებს, ხო? საინტერესოა. ეს არის, ერთხელ გავაკეთე ეგეთი ექსპერიმენტი. გადმოვხატე გეცოდინება, თქვენ არსებობს ასეთი ფონტი რუსთაველი.
კი ბატონო, კი ჟრიფტი არის ეგ. კი. ეს რუსთაველი არის აი ესეთი რაღაც ზევით რუსები თქვევით. ხო, ესე არაბესკებია. არაბესკებიანი, ჩუქურთმებიანი ძალიან ესე. კი. ეხლა, როდესაც ვეფხისტყაოსნის ტექსტს ასეთნაირად აკრებ და აკაბადონებ. იქ შენ აპრიორი უჩენ ამის დამნახავს. შთაბეჭდილებას, რომ ეს უბრალო ტექსტი და უბრალო წიგნი კი არ არის. არამედ ეს არის ძალიან ძვირფასი ჩვენი მემკვიდრეობა, რეპრეზენტაციული ტექსტია. და ასე შემდეგ. მე გავაკეთე ერთხელ ესეთი რამე, გადმოვკაჩე. თუმცა წაკითხვაში ხო გიშლის ხელს ალბათ. გადმოვკაჩე ტექსტი და დავაკაბადონე ყველაზე მშრალი შრიფტით, რაც კი არსებობს. და ამ ორ ტექსტს რო კითხულობ, სხვადასხვა ტექსტია. იმიტომ რომ აქ აპრიორი პიეტეტი გაქვს, რომ ეს ძეგლი. კი ბატონო. და აქ კიდე ძეგლი კი არ არის, წიგს კითხულობ. კი, კი, კი. და წიგს რო კითხულობ, უცებ ირკვევა, რომ ბიჭო, კითხვები გიჩდება. ეს ტექსტი მაგარია, ეს ხერი. მართლა მაგარი ტექსტია, რაც აი ამ მორთულობის და იმის ფონზე უკვე იმდენად ასე ვთქვათ მოწიწებით თუ რაღაცა იმითი ხარ აღსილი, რომ უშუალოდ ტექსტზე ვეღარ მიდიხარ. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ვიზუალური ენა ერთ მაგალითს კიდე მოგიყვებით, გვაქვს რომ. კი, კი, კი. კარგი. სტუდენტებს ვასწავლიდი ასეთ რამეს. ვეუნებოდი, რომ აი გაქვს მართკუთხედი, მართკუთხედზე დასვი წრე. ხა ეს წრე აწიე ზევით. სხვაგანწყობა სიწვევს, ქვევით დაწიე სხვაგანწყობა სიწვევს. ეს ძალიან მარტივი ის არის, ანუ ზევით რო აწევ, ის მეტი ენერგიის მატარებელია, ქვევით რო დაწევ, ნაკლები ენერგიის მატარებელია, სამაგერო 7. მარტივი კი ამ არა, ყველაზე მეტი ეგეში. აჰა, თქვათ ამ მართკუთხედში ამას თუ ცენტრში დასვავ, ხო? ნუ წონასწორობის და მდგრადობის შთაბეჭდილება იქნება, თუ გვერდზე გაწევ, ეს მოძრაობის და უფრო დინამიზმის, მაგრამ სამაგერო ნაკლებ გაწონასწორებულის შტაბეჭდილებას ტოვებს და აი ესეთი რაღაცები, დიდი პატარათი, გვერდზე, შუაშითი, ვერტიკალური, ჰორიზონტალური და ასე შემდეგ შეიძლება განწყობების გადმოცემა. ამაზე ვამუშავე სტუდენტები ნახევარი წელი. მე მივეცი დავალება, რომ მოდი აი ავირჩიო სკოლის სახელმძღვანელოები და გააკეთე წყდა. სკოლის სახელმძღვანელოს. და ეს ამებს აკეთებენ კარგად, რომ აი გამიკეთეთ ისე დამილაგეთ სამკუთხედი და წრე მართკუთხედზე, რომ იყოს სერიოზული, ან რომ იყოს სასაცილო, ან რომ იყოს სევდიანი, ან რომ იყოს პირიქით ხიარული. ხო? და ამ სანამ ესე იგი სამკუთხედებზე და წრეებზე იყო ლაპარაკი, ამას ართმევდნენ თავს გადასარევით. ახლა უთხარი, რომ მოდი გამიკეთეთ სახელმძღვანელოს ყდა. აირჩიეთ საგანი, ბიოლოგია, გეოგრაფია, იქ რაღაცა და გავაკეთოთ ყრა. აბსოლუტურად ყველამ გამიკეთა ქართლის დედა. ანუ ცენტრალური, ვერტიკალური, რომელიც ვეუბნები, რომ ეს ხო ისწავლეთ, რას ნიშნავს. ეს არის გამოხატულება ავტორიტარიზმის, დინამიზმის, აგრძალვის, ხო, სტანდარტიზაციის, დამორჩილების და ასე შემდეგ. ამის საკუთარი გამოცდილება ჩადეს სწავლის. ეხლა ვეუბნები, ამას აი ბიოლოგიის სახელმძღვანელოა. შენ ფიქრობ, რომ ბიოლოგია ესეთი საგანია? პასუხი იყო ესეთი, რომ არა, კი, მაგრამ ეს ხო სახელმძღვანელოა, ვეუბნები. ანუ ის, რომ სახელმძღვანელო უნდა იყოს მატარებელი, აი ამ მონუმენტური, ცენტრალურად განლაგებული. აი ამისი ეს ტვინში არის გამჯდარი. ძალიან კარგი მაგალითია. და საქმე ის არის, რომ ამას როდესაც ყოველდღე უყურებ, ასეთი განწყობა არა მხოლოდ სახელმძღვანელოს მიმართ, არამედ ცხოვრების მიმართ. ადამიანს უჯდება მე. და ის თვლის, რომ ხო, რომ უნდა დაემორჩილო, რომ წესრიგი უნდა დაიცვა, რომ განსხვავება არ ვარგა. და ასე შემდეგ რა. რომ ყველა უნდა იყოს ერთნაირი. და ასე შემდეგ, ეს არის ტოტალიტარიზმის პირდაპირი მატარებელი.
რომელიც ჩვენში ცხოვრობს სამწუხაროდ და არა სადღაც კაბინეტებში, ხო? დავდივართ და დავეძებ თქვენით ჩვენ თვითონ ძალიან. ამ იზომეტრიისგან გაქცევა ჩვენ ალბათ კიდევ დიდხანს მომიწევს. და ესეც სხვაგადაცემის თემაა. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო ოთარ, ძალიან მიხარია რომ მიყავთ ჩვენთან ერთად. წიგნის დიზაინერი ოთარ ყარალაშვილი გახლდათ ჩვენი დასკვნითი სტუმარი.